18 ივლისს დაახლოებით 10:30 წუთზე ფოთის სპორტის სამმართველოს შენობის ერთ-ერთ ოთახს გაუჩნდა ხანძარი. 18 საათზე დაახლოებით 18 ივლისს დაახლოებით 11:30-ზე ფოთის სპორტის სამმართველოს შენობას გაუჩნდა ხანძარი. სახანძრო ბრიგადა მობილიზებულ იქნა და მოხერხდა Вдоль моря иду, и они есть. Поднимаю, пожалуйста, видимость. დაახლოებით 11:30-ზე ფოთის სპორტის სამმართველო შენობის სათავიდან. Вес, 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 не надо. 18 ივლისს დაახლოებით 11-ის საღამოს თუ როგორ ვარ? დედა დამირეკე. სად ხარ დაკარგული რო ხარ? 18 ივლისს დაახლოებით 10:30 წუთზე ფოთის სპორტის შენობას 18 ივლისს დაახლოებით 10:00 კაი, არაფერი არ თქვა და იმას ვუზარ. 18 ივლისს დაახლოებით 10:30 წუთზე ფოთის სპორტის სამმართველოს შენობას გაუჩნდა ხანძარი. სახანძრო ბრიგადა მობილიზებულ იქნა და მათ 15 წუთში მოახერხეს ხანძრის. ამჟამად მიმდინარეობს ხანძრის გამომწვევი მიზეზების დადგენა. ამჟამად ხო, იყოს ეგრე, იყოს. Без весу надо, вес не надо. 18 ივლისს დაახლოებით 10, ფუფ. მოიცა? 18 ივლისს. 18 ივლისს დაახლოებით 10:30 წუთზე ფოთის სპორტის სამმართველოს შენობის ერთ-ერთ ოთახს გაუჩნდა ხანძარი. იმას რო არ ახერხებდა და რა გააკეთე? არაფერი. 18, ჰა? ერთი დავ. 18 ივლისს დაახლოებით 10:30 წუთზე ფოთის სპორტის სამმართველოს შენობის ერთ-ერთ ოთახს გაუჩნდა ხანძარი. სახანძრო სამსახური ხურმა. Без весу надо, вес не надо. როგორ იყო? რა? სახანძრო სამსახურის მობილიზება დროულად იქნა? თუ როგორ? დროულად. А так отдыхаю. Летняя пора, превосходная пора. Надо отдыхать.